ისევ განათლების საკითხებზე. გამარჯობა მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი მოგესალმებით. ჩვენს გადაცემებში პერიოდულად პროფესიული კოლეჯების საქმიანობასა და პროგრამებზე ვსაუბრობთ ხოლმე და ეს თემა განსაკუთრებულად აქტუალური გახლავთ სწორედ ამ პერიოდში, რადგან მოგეხსენებათ, სწორედ ახლა პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლის მსურველთა რეგისტრაციის პროცესი მიმდინარეობს. ამიტომ ამჟამადაც სტუდიაში მობრძანება ვთხოვეთ განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის დირექტორის მოადგილეს ბატონ მამუკა ჯანჯალიას, რომელიც ასევე ამ თემაზეც ისაუბრებს. ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ გადაცემაში კიდევ ერთი კოლეჯის, იკარუსის წარმომადგენელი ქალბატონი ლიკა ვაშაკაშვილი ჩაგვერთობა და გეტყვით აქვე ჩვენი პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრებსაც: 240 91 92 ან 240 92 92. ნიადაგ-ზღვის იმედის მქონებელი გლახაა. მათხოვარია და გლახად მათხოვრობით ცხოვრება სათაკილოა. ილია ჭავჭავაძე. ბატონო მამუკა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დღეს მობრძანდით ჩვენთან. მართლაც საინტერესო იქნება ალბათ ჩვენი მსმენელებისთვის სწორედ ამ სისტემის შესახებ, რაც ვახსენე, ეს არის განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა, ამის შესახებ საუბარი, ამ ორგანიზაციის და გარდა ამისა, როგორც ვთქვით, აი პროფესიული განვითარების კუთხით. მადლობთ პირველ რიგში. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე ცალსახად ვგრძნობთ იმას, რომ საზოგადოებრივი ტელევიზია, ქართული არხი, ქართული რადიო, ეს უკვე ჩემი მეორე ვიზიტი გახლავთ ამ გადაცემაში და ძალიან დიახ, გვერდში გვიდგას ყველანაირად, რაც კი განათლების პრობლემებს შეეხება თუ დადებითი მხარეები ხდება, ყოველთვის გვეძახიან და მადლობა პირველ რიგში თქვენს ადმინისტრაციას, დირექციას, რომ თუნდაც ჩვენი რეკლამა თქვენ მადლობა თქვენ, როდესაც ყოველთვის მობრძანდებით ხოლმე და მზად ხართ, რომ ჩვენს თუნდაც იმ აბიტურიენტებს ვამბობ, მაგრამ რეალურად მათ, ვისაც სურს პროფესიულ განათლებაში, ვთქვათ, წინსვლა და რაღაც პროგრამაზე ჩაბარება, ყოველთვის ვცდილობთ, რომ მივცეთ რჩევები და ყოველთვის მზად ხართ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიაწოდოთ ჩვენ საზოგადოებას ამ მართლაც ისეთი განათლების ისეთ სფეროს შესახებ, რომელიც თანდათან პოპულარული ხდება, ესეც უნდა ვთქვათ ალბათ. დიახ, რაც შეეხება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემას, დაფუძნდა 2012 წელს. ჩვენი საქმიანობა ფართო სპექტრს მოიცავს, ყველანაირ IT მომსახურებას, ელექტრონულ მომსახურებას უწევთ განათლების სამინისტროს და ამავე განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში არსებობს საზოგადოებრივი კოლეჯი IT-ს მიმართულებით, რომელიც ახორციელებს სამ პროგრამას. ეს არის მონოპროფილური კოლეჯი, რომელიც ახორციელებს სამ პროგრამას ეს არის ქსელები და სისტემები, ვებ დიზაინი და გრაფიკა ანიმაცია. როგორც მოგეხსენება, თქვენ თავიდანვე აღნიშნეთ, რომ 10 თებერვალს დაიწყო სტუდენტთა, უფრო სწორად აბიტურიენტთა რეგისტრაცია, დასრულდება 5 მარტს, დარჩენილია სულ რაღაც 4 დღე რეგისტრაციის დასრულებამდე და ჩვენ მოუწოდებთ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ახალგაზრდობას გაეცნონ პირველ რიგში ჩვენს, შეუძლიათ შევიდნენ ჩვენს ვებგვერდზე emis.gz-ზე, მოიძიონ ინფორმაცია, შემდეგ ამისა მობრძანდნენ რესურს ცენტრებში, თვითონ ჩვენთან ფანჯიკიძის პირველ ნომერში დარეგისტრირდნენ და წარმატებით გაიარონ რეგისტრაცია და შემდეგ ამისა უსურვებ წარმატებებს, რათა გააგრძელონ სწავლა არა მარტო ჩვენს კოლეჯში, არამედ ზოგადად საქართველოს პროფესიულ სისტემაში. დიახ. აი საინტერესოა თვითონ აი ამ სისტემის შესახებ უფრო მეტი რომ ვუამბოთ ალბათ ჩვენს მსმენელებს, რას მოიცავს და შემდეგ კონკრეტულად კოლეჯის პროგრამებზეც რომ ვისაუბროთ. ნუ განათლების მართვის სისტემა მოგეხსენებათ, მძლავრი საჯარო სამართლის იურიდიული პირი გახლავთ. ჩვენ ვემსახურებით საქართველოს რეგიონში არსებულ საჯარო სკოლებს, 2084 სკოლა არის. ვაწვდით ინტერნეტს, უზრუნველყოფთ ინტერნეტით, IT მომსახურებით. ჩვენივე სტუდენტებიც არიან ჩვენს სამსახურშივე დასაქმებულები. ჩვენგან ხდება ელექტრონული ჟურნალების მართვა, ჩვენგან ხდება ასევე ბაზები უმაღლესი სასწავლებლების, პროფესიული ბაზები, ზოგად საგანმანათლებლო სკოლების ბაზები, ასე რომ ყველანაირ ელექტრონულ მომსახურეობას და ახალ პროექტებს, ახალ ინოვაციები, რომელიც კი IT სფეროში შემოდის, ვნერგავთ განათლების სისტემაში. ესე იგი ეს საკმაოდ საინტერესო და შრომატევადი სამუშაოა. დიახ, დირექტორი გახლავთ ბატონი ლაშა ვერულავა, ამ სიტის ხელმძღვანელი. მე გახლავართ მოადგილე, მე ვკურირებ აი ამ კოლეჯის ხაზით მიმართულებას. კი ბატონო. აი ვებ ტექნოლოგიები. ეს არის მესამე საფეხური, ხო? პროგრამის ხანგრძლივობაზე და ასე შემდეგ ყველაფერზე ვისაუბრებთ. დიახ, ვებ ტექნოლოგიები ეგ არის მესამე საფეხური და ასევე არის მეოთხე საფეხურიც. პროგრამის ხანგრძლივობა არის მესამე საფეხურის 9 თვე ნახევარი, მეოთხე საფეხურის არის 10 თვე ნახევარი. მესამე საფეხურს რო დაამთავრებს, როცა მიენიჭება კვალიფიკაცია, ამის შემდეგ მას უფლება აქვს ეროვნული გამოცდების გარეშე შიდა ტესტირების საშუალებით, რომელიც შექმნილი არის თვითონ კოლეჯის მიერ, აქვს უფლება ჩააბაროს ეს მისაღები გამოცდები და გააგრძელოს სწავლა მეოთხე საფეხურზე. ესე იგი შიდა კოლეჯით, ხო? ეს ძალიან საინტერესოა. კი, ნამდვილად. და აი ეხლა გამოცხადებული გვაქვს მეოთხე საფეხური, როგორც ვებ ტექნოლოგიებში, ასევე Excel-ებში და სისტემებში და საკმაოდ ისეთი დიდი კონკურსი არის და მე ყველას წარმატებას ვუსურვებ, იმიტომ რომ ისეთი თაობა მოდის, ისეთი სტუდენტები არიან, მართლა წარმატებულები არიან და იმდენად დიდი კონკურსი იქნება, რომ ალბათ მაქსიმალური ქულების აღება იქნება საჭირო, რომ მოხვდნენ ჩვენს კოლეჯში. აი შარშან ამ ვთქვათ მიმართულებაზე რა კონკურსი იყო? შარშან მისაღები კონტინგენტი იყო 156 ადამიანი და განაცხადი იყო 850. 850 განაცხადი ხო, საკმაოდ კარგია, აი კომპიუტერული გრაფიკა და ანიმაცია. აი რა პროგრამაა ეს, თუ შეიძლება, რა კვალიფიკაცია ენიჭება და რამდენად მოთხოვნადია? ძალიან მოთხოვნადი არის. აი ეხლა დღევანდელი ინფორმაციით, უფრო სწორად გუშინ საღამოთი რო ავიღე ყველა ბოლო მონაცემები, გამოცხადებული გვაქვს 154 ადამიანზე მიღება. დღეის მდგომარეობით არის 220 ადამიანი დარეგისტრირებული სამივე ფაკულტეტზე. აქედან გრაფიკა ანიმატორზე უნდა მივიღოთ 42 ადამიანი და სადღაც 68 კაცი არის უკვე დარეგისტრირებული. ნუ გრაფიკა ანიმატორის კვალიფიკაცია მიენიჭება და შემდეგ ამისა ეს სასწავლო მოდულის შესახებაც რო გვითხრათ. ეს იმდენად ფართო სპექტრს მოიცავს, რომ ჩამოვთვალოთ მაინც რამდენიმე მაინც, იმიტომ რომ უფრო ალბათ აინტერესებთ მათ, ვისაც სურთ მათთან შემოტანა. კი, გასაგებია, აი ჩვენ ყოველკვირეულად ხოლმე აი ამ მიღების პროცესებში ხოლმე ვატარებთ ხოლმე შეხვედრებს ინტენსიურად, კი, ინტენსიურად ვაკეთებთ ხოლმე შეხვედრებს. და თვითონ ადგილზე რომ მოდიან და რო ეცნობიან თუ რამხელა აი იმას მოიცავს ეს ყველაფერი, ძალიან დიდი ინტერესით ეკიდებიან ხოლმე ამ სფეროს რა. და ძირითადად ეხლა ის არის კიდევ რომ აღსანიშნავი არის ერთი ფაქტიც, რომ ეს იქნება გაზაფხულის მიღება, ხოლო საშემოდგომო მიღებაზე უკვე ახალი ინოვაციები ინერგება პროფესიულ იმაში, რომ მოდულარული სისტემებზე გადადის ყველა კოლეჯი. ეს იქნება ძალიან კარგი იმ ადამიანებისათვის, რომლებიც არიან ვთქვათ დღევანდელ პერიოდში დასაქმებული და რაღაც პატარა მოდულის გავლა სურს, რომ აი დამსაქმებელმა კი, აი ძალიან დიდი სიკეთე არის ჩადებული ამაში და იმედია, რომ სექტემბრის მხრიდან ეს ამოქმედდება ეხლა პილოტირების რეჟიმი მიმდინარეობდა მოგეხსენებათ და იმედია რომ სექტემბრიდან ამის განხორციელებას უკვე შეუდგება თითოეული ჩვენი კოლეჯი. ესე იგი ორგანზომილებიანი გრაფიკის შესავალი კურსი, მარტივი ანიმაცია, ბეჭდური მასალის დამუშავება, ინფორმაციული ტექნოლოგიების ზოგადი კურსი, სამგანზომილებიანი გრაფიკის საფუძვლები, ორგანზომილებიანი ვექტორული გრაფიკა, ტექნიკური და ინგლისური, ხომ? ეს არის ტექნიკური ინგლისური. აი საინტერესოა, აი სწორედ ეს პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ ჩვენთან როცა სტუდენტი მოხდება ენის სწავლება დარგობრივად ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ნებისმიერ, როგორც უმაღლეს სასწავლებელში, ასევე პროფესიულ კოლეჯში, აი ტექნიკური ინგლისური სწორედ იმ კუთხით, რაც მათ უნდა ისწავლონ, იმ პროგრამების მორგებული, იმ პროგრამებს მორგებული. კი, აუცილებელიც არის იმპერატიული მოთხოვნაც გვაქვს და თვითონ ჩვენი პედაგოგები, რომლებიც მთელი სერიოზულობით შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც პროფესიონალები არიან, თავიანთ ძალღონეს არ იშურებენ და ჩვენ აი ეს ტექნიკური ინგლისური თუ არ იცის ზოგადად ჩემმა მსმენელმა, ის ამ პროგრამას ვერ დაძლევს. იმიტომ რომ იმდენად დღე მოგეხსენებათ თუ კომპიუტერული სიახლეები ყოველკვირეულად და შეიძლება ყოველ წუთშიც იცვლება და აქედან გამომდინარე აქტიურად უნდა იყოს არა მარტო სტუდენტი, არა მარტო პედაგოგი, არამედ თითოეული ჩვენთაგანი ჩართულები ამ პროცესში, რათა ყოველთვის ახალი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მსმენელებს და ჩვენს სტუდენტებს. დიახ. აქედან გამომდინარე ტექნიკური ინგლისური და საერთოდ იგივე რეგისტრაციის დროსაც ვეუბნებით, რომ აუცილებელი არის, აუცილებლად წარმოადგენს ინგლისურის ცოდნა, თუნდაც მინიმალურ დონემდე. აი ეს არის საინტერესო, რა დონეზე უნდა იცოდეს მსურველმა ინგლისური? აი საბაზო განათლება, რასაც კი აძლევს სკოლა 9 კლასის ჩათვლით, საკმარისი არის იმისათვის, რომ მოვიდეს ჩვენთან და იმ ინგლისურით იმას გაიაროს. თუმცა როგორც წესი ალბათ მაინც უჭირთ ხოლმე, ხო? არა, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან ნამდვილად არ უჭირთ, იმიტომ რომ ჩვენთან რომ მოდიან ეს სტუდენტები, მოტივირებულები არიან და მინიმუმი ჩვენთან გამსვლელი ქულა 80 ქულა არის. მიუხედავად იმისა, რომ 25%-ს როგორც კი გადალახავს სტუდენტი, ის უკვე მოიაზრება, რომ ზღვარ გადალახულია და შეუძლია გააგრძელოს სწავლა, იმ შემთხვევაში თუ იმ ფაკულტეტზე, სადაც აბარებს, კონკურსი არ არის. და თუ კონკურსი არის, საუკეთესო შედეგის მაჩვენებლები აგრძელებენ მხოლოდ და მხოლოდ სწავლებას. კომპიუტერული ქსელები და სისტემები, ესეც მესამე საფეხურია, მესამე და მეოთხე საფეხური. აჰა, ამ წუთში გვაქვს კიდევ მიღება მეოთხე საფეხურზე და ალბათ არა მარტო ჩვენი კურსდამთავრებულები, არამედ ზოგადად ის სტუდენტები, რომლებიც ამთავრებენ სხვადასხვა კოლეჯებსაც გააჩნიათ ეს ფაკულტეტი, რომლებიც ამთავრებენ მესამე საფეხურს, აქვთ თუ ექნებათ ნებასურვილი, მობრძანდნენ ჩვენთან, დარეგისტრირდნენ, გაიარონ რეგისტრაცია, შემდეგ ამისა ჩააბარონ გამოცდები და მხოლოდ და მხოლოდ წარმატებებს ვუსურვებ, რომ ჩვენთან მიიღონ ის ცოდნა, ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ პედაგოგებს გააჩნიათ, ჩვენს პროფესიულ პედაგოგებს გააჩნიათ და რომლებიც გადასცემენ აი ამ სტუდენტებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული იმათაგანი, რომელიც ჩვენთან მოვა, იმის შემდეგ უკვე იპოვის იმ ცხოვრების გზას, რომელი გზაც მისთვის ალბათ სარგებლის მომტანი იქნება. ძალიან კარგი, რაც მთავარია პროფესიას შეიძენს. აუცილებლად. აი თქვენი ურთიერთობები, პარტნიორული ურთიერთობები, ეს ყველაფერი ხო სწავლის პროცესში აუცილებელია პრაქტიკის გავლა. თუმცა ბატონო მამუკა, სანამ ამ თემაზე ვისაუბრებდით, მე როგორც ვაუწყე ჩვენს რადიომსმენლებს, კიდევ ერთი კოლეჯის წარმომადგენელი უნდა ჩავრთოთ ეთერში, ვინაიდან ახლა თითოეული კოლეჯისთვის მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას მიეწოდოს უფრო მეტი ინფორმაცია მსურველებს, იმ კანდიდატებს, ვინც დარეგისტრირდება თითოეული პროგრამის შესახებ. ამიტომ მე ვთხოვე პროფესიული კოლეჯის იკარუსის პროფორიენტაციის და კარიერის დაგეგმვის მენეჯერს, ქალბატონ ლიკა ვაშაკაშვილს, რომ ჩაგვთობოდა გადაცემაში და ის უკვე სატელეფონო ხაზზეა. მოგესალმებით, ქალბატონ ლიკა. გამარჯობათ, გამარჯობათ. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გვიამბეთ თქვენი კოლეჯის შესახებ და პროგრამების, რა თქმა უნდა, შესახებ, მიმართულებების შესახებ და ასევე, რა თქმა უნდა, დასაქმებაზე მე ვკითხე ახლა ბატონ მამუკას და სანამ ის ისაუბრებდეს, თქვენც ისაუბრეთ, თუ შეიძლება, როგორ ეხმარებით კურსდამთავრებულებს აი ამ სწორედ ყველაზე მნიშვნელოვან დასაქმებაში, ასე ვთქვათ. დიახ. მოგესალმებით, წარმოვადგენ მე კოლეჯი იკაროსის საგანმანათლებლო პროგრამებს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კოლეჯი არის ტურიზმის კოლეჯი და ვახორციელებთ ტურიზმის მიმართულებით პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებს. ეს არის მზარეული, გვაქვს მეორე საფეხური და მესამე საფეხური, სადაც სწავლის ხანგრძლივობა არის 7 თვე. კონდიტერი მესამე საფეხურს ვახორციელებთ, სადაც სწავლის ხანგრძლივობა არის 14 თვე, ბარმენი მესამე საფეხური გვაქვს, სადაც სწავლის ხანგრძლივობა არის 7 თვე, სარესტორნო საქმის მწარმოებელი მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა 7 თვე, სომელიე მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა აქაც არის 7 თვე, მიმღები რეცეპციონისტი მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა 5 თვე, გიდი მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა 9 თვე, ტუროპერატორი მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა 9 თვე, სასტუმრო საქმის მწარმოებელი მესამე საფეხური, სწავლის ხანგრძლივობა გვაქვს 9 თვე. დიახ. მოგეხსენებათ, რომ ამჟამად მიმდინარეობს რეგისტრაცია, დაიწყო გაზაფხულის მიღებისთვის 10 თებერვალს, რომელიც გრძელდება 5 მარტის ჩათვლით. ამჟამად საკმაოდ კონკურსი მიმდინარეობს შემდეგ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე, ეს არის მზარეული, მეორე საფეხურზეც და მესამე საფეხურზეც გვაქვს კონკურსი, აგრეთვე კონდიტერზე გვაქვს კონკურსი და ბარმენზე. შესაბამისად, საკმაოდ ბევრი სტუდენტები არიან დარეგისტრირებული, სულ უნდა მივიღოთ 320 სტუდენტი და უკვე კონკურსი მიმდინარეობს ამ პროფესიებზე. დიახ. მოგეხსენებათ, რომ კოლეჯში სწავლას რომ დასრულდება, ანუ შემდეგ ვაგზავნით საწარმოო პრაქტიკაზე ობიექტებთან. დღეს ესე იგი ეს არის სწავლის დასრულების შემდეგ, ხო? კი, დიახ. კოლეჯში სასწავლო პრაქტიკისა და თეორიული სწავლების დასრულების შემდეგ დაახლოებით ერთი თვე, ნუ ზოგ სპეციალობაზე ცოტა დიდხანს უწევთ, ბავშვებს პრაქტიკის გავლა, პრაქტიკას გადიან ობიექტებზე. ამჟამად გვაქვს 150 ობიექტთან მემორანდუმი გაფორმებული საქართველოს მასშტაბით, ეს არ არის მხოლოდ თბილისში, აგრეთვე საქართველოს სხვადასხვა მხარეებში გვაქვს მემორანდუმები გაფორმებული და ჩვენი კურსდამთავრებულები პრაქტიკას გადიან ამ ობიექტებზე. ესენია სასტუმროები და აგრეთვე რესტორნები, ბარები, ტურკომპანიები და ასე შემდეგ. ღვინის მარნები კიდევ, სომელიე შემთხვევაში. როდესაც ამ პრაქტიკას დაასრულებენ, უმეტესობას, ახლა ვინც საკმაოდ კარგი ის არის წარჩინებული სტუდენტი და რაღაცა, იტოვებენ თვითონ ეს ობიექტები დასაქმების კუთხით. და ნუ ვთქვათ, ვისაც ვერ აიყვანენ და რაღაცა, შემდეგ უკვე ჩვენ ვზრუნავთ მათ დასაქმებაზე. ვიტოვებთ მათ კოორდინატებს, რა თქმა უნდა, უკავშირდებით და შემდეგ, როდესაც დამსაქმებელი მოვა ჩვენთან, რომ სჭირდება ესა და თუ ის სპეციალისტი, ჩვენ სტუდენტებს უგზავნით. ამჟამად ჩვენი კურსდამთავრებულების 85% არის დასაქმებული. დიახ. და ასე ხდება მათი დასაქმება, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი. აი კონკურსებში თუ ღებულობთ მონაწილეობას, ლიკა? კი, რა თქმა უნდა, თვითონ კოლეჯშიაც ვატარებთ ხოლმე შიდა კონკურსს. აი მზარეული, მაგალითად, ძალიან საინტერესოა პროფესიული პროგრამა ან და კონდიტერი. აი როგორ ტარდება ეს კონკურსები? საინტერესოა მე მგონი. აი ეხლა 2014 წლის დეკემბრის თვეში ჩატარდა WorldSkills, რომელიც ჩაატარა GIZ-მა და განათლების ხარისხის. ხო, ამის შესახებ ჩვენ ვაუწყებდით მსმენელებს, უბრალოდ როგორ დასრულდა ჩვენ წარმატება მოვიპოვეთ ამ კონკურსზე? კი, ანუ მზარეული შემთხვევაში მეორე ადგილი აიღო ჩვენმა კურსდამთავრებულმა, ჩვენმა სტუდენტმა და სარესტორნო საქმის მწარმოებელი ავიღეთ პირველი ადგილი და მესამე ადგილი ავიღეთ კიდევ. დიახ, ძალიან კარგი. აი შემდეგ ხომ დაგემოვნება ხომ არ ხდება თვითონ შემდეგ აი ამ ყველაფრის და დასრულების შემდეგ კონკურსის? კონკურსის შემდეგ როგორ? დაგემოვნება ვხუმრობ რა თქმა უნდა, ადგილზევე. თვითონ სტუდენტები რასაც ამზადებენ თვითონვე მიირთმევენ სწავლის პერიოდში. ამას გულისხმობ. გასაგებია, დიახ, ამას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ესეც საინტერესოა ერთგვარად რაღაც სტიმულის მომცემიც არის, ერთმანეთის ნაწარმს რომ შეაფასებენ, მე მგონი ეს ურიგო არ უნდა იყოს ალბათ. კი, რა თქმა უნდა, თვითონ მიირთმევენ კონდიტერის შემთხვევაში და სარესტორნო მზარეულის შემთხვევაში. ესე იგი ენდობიან ერთმანეთს. კი, რა თქმა უნდა. კარგი, ლიკა, აი თქვენ ბრძანდებით აქ კარიერისა და პროფორიენტაციის დაგეგმვის მენეჯერი, ხომ? დასაქმების. აი ვთქვათ, თქვენ კი ისაუბრეთ ამაზე, მაგრამ უფრო კონკრეტულად რაღაც შემთხვევებიც რო გავიხსენოთ, როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდა დასაქმებით და არიან კმაყოფილები თქვენი კურსდამთავრებულები, თუ შეიძლება ამაზე, რომელ საწარმოსთან გქონდათ ან ხელშეკრულებები, ახლა მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული ისეთ სასტუმროებთან, რომ რესტორნებთან, რომელიც საკმაოდ ის არის, თუნდაც რომ ავიღოთ თბილისი და ქორთიად მერიოტი. რა თქმა უნდა, დიახ. ივერია, იგივე შერატონ მეტეხი პალასი, ჰოლიდეი ინი. ანუ ამ სასტუმროებთან გვაქვს გაფორმებული მემორანდუმები. დიახ. და აგრეთვე დიდი რესტორნები, რომლებიც არის თუნდაც ბეღელი, სენატი, შარბათი, რა ვიცი, თავადური და ასე შემდეგ. თბილისის დიდ რესტორნებთან ყველასთან გვაქვს გაფორმებული მემორანდუმი. ისინი თვითონაც ალბათ ხალისით კრებენ შემდეგ თქვენს კურსდამთავრებულებს ან ასაქმებენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომ პროფესიული პროგრამები ძალიან საინტერესოა მართლაც თქვენთან. კი, რა თქმა უნდა, ურჩევიათ რომ აიყვანონ დიპლომირებული სპეციალისტი. სპეციალისტები, კი, ვიდრე ვთქვათ, ისე ყავდეთ ვინმე აყვანილი. ქუჩიდან. აი, რაც შეეხება პროფესიულ პროგრამა გიდს, ესეც მართლაც საინტერესო პროგრამა. აქ რაღაც ალბათ ვისთან გაქვთ უფრო კონტაქტები აქ, პარტნიორობა? იგივე ტურკომპანიებთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობა, ვთქვათ, უცხოელები რომ შემოდიან და რაღაცა მათ ჭირდებათ რაიმე ის რაიმის ნახვა ვთქვათ და იგივე გიდობის გაწევა და რაღაცა, ჩვენი სტუდენტები შემდეგ უკვე საქმდებიან. აი გიდი იმით არის კიდევ საინტერესო, რომ თუნდაც ვთქვათ ჩვენ ვერ დავასაქმოთ, გიდის შემთხვევაში შეუძლია რომ თვითდასაქმებადია ეს სპეციალობა. შეუძლია თვითონ დასაქმდეს, იმიტომ რომ გვქონია ჩვენ ერთი შემთხვევა, რომ ვთქვათ ერთ-ერთი ჩვენი კურსდამთავრებული თვითონ დასაქმდა. ანუ უცხოელებთან აქვს ურთიერთობა, რომ ჩამოდიან და რაღაცა მათ ხვდებან, უწევს გიდობას, ათვალიერებს თბილისის ღირსშესანიშნაობებს აჩვენებს, ოღონდ ნუ რა თქმა უნდა იცის რამდენიმე უცხო ენა. აი, რაც შეეხება უცხო ენების სწავლებას თვითონ თქვენთან. ახლა ბატონმა მამუკამ ისაუბრა თუ რა დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ისინი უცხო ტექნიკური ინგლისურის სწავლებას და აი თქვენთან როგორ არის? ჩვენთან ჩვენ ვატარებთ ხოლმე ყოველ წელს დამსაქმებლების გამოკითხვას, ანუ ბაზრის კვლევას, რომ რა საჭიროებები გამოიხატება, ანუ რა სჭირდებათ უფრო ჩვენს კურსდამთავრებულებს, რომ მეტად კონკურენტუნარიანები იყვნენ დასაქმების თვალსაზრისით. და სხვათა შორის ჩვენთანაც იყო ასეთი შემთხვევა, რომ ვთქვათ, უცხო ენა უფრო მეტად რომ იცოდნენ, უკეთესია. ამ შემდეგ ჩვენ შევცვალეთ პროგრამები, ანუ პროგრამების მოდიფიცირება მოხდა კოლეჯში და თითო სპეციალობაზე ახლა ვთქვათ, როგორიც არის იგივე ბარმენის შემთხვევა, გიდის შემთხვევა, ტუროპერატორის შემთხვევა, 5 საათი ჩავსვით ყოველ კვირას დატვირთვა, კი. ხო და ახლა 5 საათი ყოველ კვირა უკვე ისეთი ის არის, რომ შესაბამისად სტუდენტები კარგად სწავლობენ ინგლისურს. და აგრეთვე რუსულიც შეტანილი გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ეხლა რუსულიც საკმაოდ მოთხოვნადი გახდა. ძალიან კარგი. ახლა რაც შეეხება კიდევ რისი თქმა გნებავდა თქვენ თვითონ, რას ურჩევთ ჩვენს მსურველებს, ვინც პროფესიულ პროგრამებზე რეგისტრირდება? პროფესიულ, ზოგადად მე მაგალითად ვურჩევდი, რომ ეხლა გვყავს ისეთი სტუდენტები, ვინც უმაღლესი დაამთავრეს, მაგისტრატურაც დაამთავრეს. ხო, ასაკი არ არის არც თქვენთან, ხო? რა თქმა უნდა, ასაკი არ არის შეზღუდული, მაგრამ მოვიდნენ ჩვენთან, რომ ისწავლონ კონკრეტული სპეციალობა და შემდეგ დასაქმდნენ. ანუ დასაქმების კუთხით პროფესიული განათლება უფრო პერსპექტიულია ვიდრე უმაღლესი განათლება. იმიტომ რომ ჩვენ უფრო ვასაქმებთ ეს პროფესიული კოლეჯები. უფრო აქტიურად ასაქმებენ ამ სტუდენტებს. და რა თქმა უნდა, ყავთ თან ასეთი მენეჯერები, რომლებიც აი ნამდვილად დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ და კიდევ განვაგრძობთ, დიახ, დიახ. ხო და მე ვურჩევდი, რომ რა ვიცი, მოვიდნენ, დარეგისტრირდნენ კოლეჯებში შეუძლიათ რეგისტრაცია, საინფორმაციო ცენტრში და რესურს ცენტრებში შეუძლიათ რომ დარეგისტრირდნენ. საქართველოს ნებისმიერ ადგილზე შეუძლიათ ეს რეგისტრაცია გაიარონ და ვთქვათ, აირჩიონ სხვა კოლეჯი, იმ რეგიონში არ იყოს ის კოლეჯი, მაგრამ სხვა კოლეჯში რომ დარეგისტრირდნენ. დიახ. ხო და შემდეგ მოხდება მათი უფრო პროფესიის კარგად სწავლება და შემდეგ რაც მთავარია დასაქმების მხრივ იქნება პერსპექტიული უფრო. დიდი მადლობა. რომ ყველას გაიაროს რეგისტრაცია. ლიკა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ. წარმატება ვუსურვოთ ყველა კონკურსანტს და მე შევახსენებ რადიომსმენელებს, რომ ლიკა ვაშაკაშვილი გვერთობოდა, ეს გახლავთ იკარუსის კოლეჯის, პროფესიული კოლეჯის იკარუსის კარიერის და პროფორიენტაციის დაგეგმვის მენეჯერი. რადიომსმენელებს კი ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს შევახსენებ 240 91 92 ან 240 92 92. ბატონი მამუკა ჯანჯალია გახლავთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებისთვის მხოლოდ სარეელი სურვილი უქმით ამასუქია. მარცხის მიზეზი თვითონ საქმეშია, რომელიც მარტო სარეელ სურვილზეა აგებული. ილია ჭავჭავაძე. ბატონო მამუკა, აი ქალბატონმა ლიკამ, იკარუსის წარმომადგენელმა საკმაოდ, ესე იგი ხატოვნად და ასე შემდეგ ისაუბრა აი ამ დასაქმების პერსპექტივებზე. ძალიან კარგია, რომ მათთან ასეა ეს მოგვარებული ამ კუთხით დასაქმება ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანია. აი თქვენ მინდა გთხოვოთ, როგორ არის თქვენთან ეს საკითხი დასრული და როგორ აგვარებთ, როგორ ეხმარებით თქვენს კურსდამთავრებულებს დასაქმებაში, თუნდაც შეგვიძლიათ ციფრებიც მოვიყვანოთ ან რაღაც მაგალითები. კი, გენაცვალეთ. რაც ქალბატონმა ლიკამ ბრძანა ეხლა აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ დასაქმების კოეფიციენტი როგორც კოლეჯ იკაროს, ასევე ჩვენ ძალიან მაღალი გაგვაჩნია. თუნდაც იქ მარტო ის ციფრები მეტყველებს, რომ ჩვენი კურსდამთავრებული სადღაც 75-80% ამავდროულად საქმდება და არიან ისეთი სტუდენტებიც, რომლებიც დასაქმებულები არიან. ეს ჩვენთან მოგეხსენებათ, რომ ასაკს შეზღუდვა არ გააჩნია, დასაქმებული ადამიანებიც სწავლობენ ჩვენთან იგივე იმ სპეციალობაზე, რა სპეციალობითაც ისინი მუშაობენ. თუნდაც ერთ მაგალითს მოგიყვანთ, როცა ჩვენ უკვე საშემოდგომო საკვალიფიკაციო გამოცდები იყო, როდესაც დაამთავრეს ჩვენმა კურსდამთავრებულებმა, გამოცხადებული იყო ელემენტარულად კონკურსი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში სკოლის IT-ებთან დაკავშირებით, რომლებიც სკოლებს უწევენ უზრუნველყოფას IT მომსახურეობას. ჩვენი ხუთი სტუდენტი ჩვენსვე მიერ იქნა აყვანილი და ეს სტუდენტები, ეს კურსდამთავრებულები დღეს უკვე ჩვენი თანამშრომლები არიან. გარდა ამისა, ქალბატონმა ლიკამ ახსენა იქ გიდთან დაკავშირებით, რომ თვითდასაქმებადი არისო, იგივე შემიძლია ვთქვა ვებ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ჩვენი კურსდამთავრებულებს თვითონ აქვთ საკუთარი კომპანიები, რომლებიც ჩვენი პარტნიორები არიან დღეის მდგომარეობით და ჩვენ სტუდენტებს მათთან უშვებ, რათა პრაქტიკები გაიარონ და შემდეგ ამისა უკვე თვითონაც იპოვენ ის ცხოვრებისეული გზა, ცხოვრებისეული ხაზი, რომლისიც დასაქმებისკენ უკვე უახლოეს ადგილამდე მიიყვანს. ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ დამსაქმებლებთან ერთმანეთთან პარტნიორობის საფუძველზე იმდენად მძლავრი არის და იმდენად შედეგობრივი არის ჩვენი თითოეული დამოკიდებულება ერთმანეთთან მიმართებაში, რომ გარკვეულ შედეგამდე მივდივართ. ჩვენი პარტნიორები არიან როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო დაწესებულებები, თუნდაც ჯანდაცვის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, იუსტიციის სახლი, იუსტიციის სამინისტრო და რა ვიცი, უამრავი, ალბათ თითოეული მათაგანის ჩამოთვლა ძალიან შორს წაგვიყვანდა და მე მადლობა მინდა უთხრა თითოეულ დამსაქმებელს, რომელიც ჩვენთან აქტიურ ფაზაში თანამშრომლობენ, თუნდაც თითოეული მოდულის შექმნის დროს ჩვენ დამსაქმებლების აზრს ვითვალისწინებთ, იმიტომ რომ თუ რა პროდუქტი უნდა მივაწოდოთ დღევანდელ რეალობაში ბაზარზე. ისინი საზღვრავენ ამას და იმათი ნებასურვილი ჩვენ თუ არ გავითვალისწინებთ, თუ როგორი კადრი ჭირდებათ, მაშინ აზრი არ ექნებოდა საერთოდ ამ პროფესიულ სწავლებას და აქედან გამომდინარე მჭიდრო პარტნიორობის და მჭიდრო ურთიერთობების საფუძველზე ვაღწევთ იმას, რომ აი ეს თუნდაც რომელიც მე მოგახსენეთ სექტემბრის თვეში რომ უნდა ამოქმედდეს ეს მოდულები, ყველა მოდული თითქმის დამსაქმებლებთან ერთად გაკეთებულია, შეთანხმებულია და იმათი გათვალისწინებულია მათი მოთხოვნები. ერთად ერთობლივად, დღე და ღამეები გავათენეთ, რასაც ქვია და ერთობლივად დაიხვეწა და დამუშავდა ეს მოდულები და ამიტომაც გვაქვს ისეთი წარმატების იმედი გვაქვს, რომ აუცილებლად წარმატებას მოგვიტანს ზოგადად ჩვენ, ზოგადად საქართველოს და იმ ადამიანებს, რომლებიც გვეწვევიან უკვე სექტემბრის თვიდან და დაიწყებენ სწავლას. დარწმუნებულია რომ ყველანი კმაყოფილები დარჩებიან. ასაკოვანი ადამიანები მოდიან, ხო? რა თქმა უნდა, მე მყავდა მაგალითად სტუდენტი, რომელმაც დაამთავრა, ერთი კიდევ ეხლა ამთავრებს 52 წლის პიროვნება, 64 წლის რა პროფესიას իրჩევენ? მანდილოსნები თუ არიან იმ შემთხვევაში ირჩევენ ვებ ტექნოლოგიებს, მამაკაცების შემთხვევაში უმეტესობა ირჩევს ქსელებს და სისტემებს. მანდილოსნისთვის უფრო პრაქტიკულია. მართალია გენდერული თანასწორობა არის და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ერთი გოგონა, რომელიც სწავლობს დღესაც ის მეოთხე საფეხურის სტუდენტი არის, ქსელებზე და სისტემებზე ჩვენ შარშან ჩვენს კოლეჯში ჩატარდა ოლიმპიადა, რომელიც შემდეგ წამახალისებელი პრიზებით დაგვირგვინდა. ერთადერთმა გოგონამ შეძლო ის, რომ ყველასთვის მოეგო და პირველი ადგილი აიღო ქსელების და სისტემების პროფესიაში. ჩვენმა სტუდენტმა, დიახ. ჩვენ მსმენელი გვყავს, ბატონო მამუკა, ჩავერთოთ თუ შეიძლება. მოგესალმებით. გამარჯობა, თქვენ ეთერში ხართ. დიახ, დიახ, ქალბატონო. რა იქ სწავლა იმ კოლეჯში? რა ღირს სწავლა? კი ბატონო, საინტერესო შეკითხვაა, ნამდვილად, ხა თუ კი ჩვენ ვიცით, რომ რაღაც ნაწილს აფინანსებს სახელმწიფო და თუ კი ამ ზღვარს ვერ გადალახავენ, მხოლოდ ამ შემთხვევაში უნდა გადაიხადოს თვითონ კონკურსანტმა. დიახ. ეხლა მე მოგასმენთ, ქალბატონო. ჩვენთან სწავლა არის უფასო, რომელსაც აფინანსებს სახელმწიფო. ასე რომ 25%-იანი ბარიერის გადალახვის შემთხვევაში შეუძლია მობრძანდეს და ისწავლოს სახელმწიფო დააფინანსებს. იმ შემთხვევაში თუ ვერ გადალახავს 25%-იან ზღვარს და დარჩება ადგილი იმ ფაკულტეტზე, მაგ შემთხვევაში სტუდენტი თვითონ იფინანსებს თავის თავს. სწავლის ღირებულება არის 1150 ლარი. რამდენი ხნის განმავლობაში? ცხრა თვე ნახევრის განმავლობაში. გასაგებია 240 91 92 ან 240 92 92 ჩვენი ტელეფონებია მეგობრებო და ეთერშია გადაცემა ისევ განათლების საკითხებზე. სულ მცირე ხანში დაგიბრუნდებით. პატარა ბავშვიც კი, რომელსაც თავისი ასაკის შესაფერისი ცოდნა აქვს, ძლიერია უცოდინარ გოლიათზე. ილია ჭავჭავაძე. ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის პედაგოგები, ალბათ ჩვენს მსურველებს, კანდიდატებს აინტერესებთ, როგორი მომზადებული პედაგოგები არიან ისინი, ვინც თქვენთან ასწავლიან და ხდება თუ არა მათი პერიოდულად გადამზადება. დიდი მადლობა, მე ველოდებოდი, რომ ეგეთი შეკითხვა წარმოიშვებოდა დღევანდელ დღეს. მართლაც მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ჩემთან მომუშავე თითოეული პროფესიული მასწავლებელი, პედაგოგი არის ძალიან მაღალკვალიფიცირებული. და ერთხელ კიდე გავიმეორებ თვითონ კოლეჯის სახელწოდება. განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა საზოგადოებრივი კოლეჯი IT-ს მიმართულებით. დიახ. მოგეხსენებათ დღეს, რომ ძალიან რთული არის დღევანდელ პერიოდში, რომ აი ეს სპეციალისტები მოიპოვო ბაზარზე, მაგრამ მე იმდენად რთულია საკმაოდ, ერთ-ერთი ყველაზე რთული. მაგრამ მე ვამაყობ ჩემი თითოეული პროფესიული პედაგოგით, პროფესიული მასწავლებლით, მაღალკვალიფიციურობით, ისინი აი როგორც მოგეხსენებათ, რომ დღეს კადრები გაედინებიან ეს პროფესიონალები და მით უმეტეს კიდევ ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდის, რატომღაც ადრე ისე უყურებდნენ, რომ პედაგოგი, მაგრამ ჩვენ შევძელით დღევანდელ რეალობაში ეს განათლების სამინისტროს დამსახურება არის, რომ ჩვენივე სტუდენტებმა, რომლებმაც გაიარეს ჩვენი კოლეჯი, ჩვენი სპეციალობები, აგრეთვე დამთავრებული ჰქონდათ ბაკალავრიატი და მაგისტრატურა, ჩვენი უდიდესი თხოვნის საფუძველზე ისინი ჩვენთან დარჩნენ და დღეს პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწევიან. და რატომ არის განათლების სამინისტროს დამსახურება? იმიტომ რომ გამოიძებნა სახსრები, რომ ამ სახსრებით მომხდარიყო იმ პედაგოგების ანაზღაურება და ის საათობრივი დატვირთვა, რომელიც ალბათ საშუალო მას მიცემდა, საარსებო საშუალებას მიცემდა პედაგოგებს, მოგეხსენებათ ადრე როგორ იყო, ძალიან გაჭირვებულ დღეში იყვნენ პედაგოგები, მაგრამ დღეს სიამაყით შემიძლია აღვნიშნო და თითოეული ჩემი პედაგოგიც ამას თქვენი პედაგოგები ჩემი პედაგოგები სიამაყით შემიძლია ეს აღნიშნოთ, რომ ნუ იმ ანაზღაურებას იღებენ, რაც შეიძლება უფრო მეტიც ჭირდებოდეს ადამიანს და ყოველთვის არ დაილევა ჯობლის ჯობი, მაგრამ ამ ეტაპისთვის სრულიად დამაკმაყოფილებელი არის და აქედან გამომდინარე ჩვენი პედაგოგები ყოველდღიურ რეჟიმში გადიან ხოლმე, აი ახლის მოძიებაში როცა არიან, იგივე დამსაქმებებთან საუბრების დროს, გარდა ამისა ვატარებთ მასტერკლასებს პედაგოგებისათვის და ვატარებთ ტრეინინგებს. ამაში გვერდში გვიდავს მასწავლებელთა პროფესიული გადამზადების ცენტრი. ეს ხდება სამ თვეში ერთხელ, როდესაც მობრძანდებიან იქედან ტრენერები, იგივე თუნდაც ელემენტარულ პედაგოგიურ უნარჩვევებს აჩვევენ ამ ახალ დაწყებულ პედაგოგებს და ალბათ სამომავლოდ კიდევ დაინერგება ის, რომ თითოეული ის პედაგოგი, რომელიც იქნება ჩვენთან კოლეჯის პედაგოგი, იქნება სერტიფიცირებული და ეს მართლა მისასალმებელი არის, გამოცდილი კადრებით იქნება მთელი ეს სისტემა დაკომპლექტებული. გარდა ამისა, მე მინდა კიდევ აღვნიშნო, რომ ჩემი პედაგოგები ჩვენ აქტიურად ურთიერთობთ საზოგადოებრივ პარტნიორებთან. ხო, აი ესეც მინდოდა მეკითხე ხა, ქალბატონმა ლიკამ ისაუბრა ასევე ამ საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობაზე. დიახ. აი თქვენთან როგორ არის? აი ეხლა ჩვენი პარტნიორები არიან ესტონეთის განათლების წარმომადგენლები, უკვე მესამედ მიემგზავრებიან ეხლა 4 აპრილს მიემგზავრება ჩემი ორი პედაგოგი ესტონეთში, რათა აიმაღლონ თავიანთი კვალიფიკაცია, სხვათა შორის ერთ-ერთი არის გრაფიკა-ანიმაციის პედაგოგი და მეორე კიდევ ტექნიკური ინგლისურის პედაგოგი. ეს მოდულური სისტემები იქ დიდი ხანია უკვე დანერგილია, სადღაც 2 წელია დანერგილია და იქედან ჩვენ უნდა წამოვიღოთ ის საუკეთესო ნიმუშები, რა როგორ და მოვარგოთ შემდეგ ჩვენს მოვარგოთ ჩვენს რეალობას, რომელიც შემდეგ ამისა ჩვენ უკვე წარმატებებს მოგვიტანს. აქედან გამომდინარე ეს ხდება წელიწადში ორჯერ ხდება ჩვენი პედაგოგების გამგზავრება, ისინი ჩამოდიან ადგილზე, ეხლა ჩამობრძანდებიან სადღაც მარტის ბოლოს და ეს იქნება ტრეინინგები, თითოეული პედაგოგი იქნება ამ საკითხებში ჩართული და უფრო აიმაღლებენ თავის კვალიფიკაციას და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ხელს შევუწყობთ ყოველთვის, რათა ჩვენი სტუდენტები ეხლანდელის და მომავალი ის მსმენელები, რომლებიც დარეგისტრირებულები არიან და ჩვენთან ჩაირიცხებიან, დარწმუნებულები უნდა იყვნენ იმაში, რომ ისინი ჩვენგან როცა წავლენ, იქნებიან მაღალკვალიფიციური. ახლა ტექნიკურ აღჭურვილობაზეც მინდა გკითხოთ, აი როგორ ხდება ეს? ტექნიკურ აღჭურვილობას რაც შეეხება, ალბათ სულ განახლება ესაჭიროება. კი, აუცილებელიც არის განახლება ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ჩვენთან განახლებული ტექნიკა არის, ეხლა შევიძინეთ უახლესი თანამედროვე ტექნიკა. ჩვენთან გარდა იმისა, რომ ისწავლება ეს სისტემები და ქსელები, ვებ დიზაინი, ყველა მიმართულებას სჭირდება სხვადასხვა სიმძლავრის კომპიუტერი, სხვადასხვა სიმძლავრის, აი ფერადი პრინტერი და ასე შემდეგ. ამისათვის მადლობა კიდევ და კიდევ განათლების სამინისტროს გვერდში გვიდგანან, მოგვაწოდეს ეს ტექნიკა და. ყოველთვის ჩვენი სახსრებითაც ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად მოხდეს ახალი ტექნიკის შემოტანა, განახლება. აი, რაც შეეხება სტუდენტურ ცხოვრებას. რამე ღონისძიებები ტარდება თქვენთან? აი, ეხლა გეპატიჟებით 10 მარტს ჩვენთან ტარდება ოლიმპიადა, შიდა ოლიმპიადას ვეძახით, რომელიც ყოველწლიურად ტარდება. აი ამ სამივე ფაკულტეტის სტუდენტები ეჯიბრებენ ერთმანეთს, ამ ფაკულტეტის არის, მაგალითად ავიღოთ სისტემები და ქსელები, არის ხუთი ჯგუფი. ხუთი ჯგუფიდან, რომლები შეირჩევიან ჯგუფებში საუკეთესო მოსწავლეები, როცა ჩატარდება შიდა ტური, შემდეგ ამისა ეს ხუთი ჯგუფებიდან აკრეფილი ადამიანები ჩატარდება ერთი დიდი კონკურსი და გამოვლინდება სამი გამარჯვებული, პირველი, მეორე, მესამე. ესე ტარდება იგივე გრაფიკა ანიმაციაში და ვებ დიზაინში. პრიზები რა იქნება? პრიზები არის ფანტასტიკური. მინდა უთხრა ჩვენ სტუდენტებს, რომ მათ ძალიან დიდი სიურპრიზი ელოდებათ. თუმცა არ ვამხელთ ჯერ. ჯერჯერობით არ გავამხელთ, იმიტომ რომ შარშან მათმა იციან თუ შარშან რა პრიზები იყო და წელს უფრო უკეთესი პრიზები იქნება. შარშან ხო არ ფრთოვანებულები დარჩნენ და გვეუბნებოდნენ და გვთხოვდნენ როდის ჩატარდება და აი წელს დაველოდებით და ალბათ მარტის ბოლოსთვის იქნება დაჯილდოება და აუცილებლად მოგიწვევთ და გაგაგებინებთ, რომ აი ესეთი ლამაზი დღეს ვაჩუქებთ კიდევ ჩვენ სტუდენტებს. ძალიან კარგი, ჩვენ კიდევ მინდოდა მე სხვადასხვა საკითხზე საუბარი, აი ვთქვათ იგივე საზოგადოების პარტნიორობაზე ხა ესტონეთი ახსენეთ, მაგრამ გარდა ამისა რაღაც გეგმები ხო არა გაქვთ? გეგმები გვაქვს, ეხლა ვიყავით ინგლისში გამოფენაზე, ბატონი ლაშა ვერულავა რა გამოფენა იყო? ბეტის გამოფენა იყო, სადაც უახლესი თანამედროვე ტექნოლოგიები იყო წარმოდგენილი. იმედია რომ წაბრძანდით ჩვენ მიგვიწვია იმ მხარემ და ერთ-ერთმა ჩვენმა პარტნიორმა ორგანიზაციამ აიღო თავის თავზე, დაგვიფარა ის ხარჯები ყველაფერი და გავემგზავრეთ იმათთან ერთად ლონდონში. ნუ მართლაც რა შეიძლება ითქვას, რომ აღფრთოვანებულები ჩამოვიდით უამრავი კომპანიების წარმომადგენლები იყვნენ წარმოდგენილები უახლესი ტექნიკით და იმედია რომ საქართველოშიც უმოკლეს პერიოდში, არათუ გრძელ პერსპექტივაში, უახლოეს პერიოდში დაინერგება ურთიერთთანამშრომლობის, ურთიერთპარტნიორობის ნიადაგზე და ალბათ მივაღწევთ იმას, რომ ის რაღაც ის სფეროს ლაბორატორიები იქნება თუ რაც კი იქნება, რომ დავნერგოთ ჩვენს საგანმანათლებლო სისტემაში და ეს იქნება ძალიან დიდი შედეგობრივი სვლა იმ მიზნებისაკენ, რასაც საერთოდ განათლების სფერო მოიცავს. ახლა მე ბატონო მამუკა მაინც მინდა გკითხოთ, აი ინკლუზიური, ანუ განსაკუთრებული საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტები წელს თუ დარეგისტრირდებიან თქვენთან, ანუ შარშან თუ ყავდათ ასეთი და უწყობთ თუ არა ხელს მათ? დიახ, მინდა მოგახსენებთ, რომ ჩვენ უკვე ეხლა არის მესამე მიღება და ჩემი ინფორმაციით ეხლაც დარეგისტრირებული არის თუ არ ვცდები სამი პიროვნება. არის სათანადოდ. დიახ, აღჭურვილი არის. პირველი მიღების დროს გვყავდა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტი და მე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, ეს არის სალომე მანიჯაშვილი, რომელიც არის სმენა დაქვეითებული, მაგრამ პირველი წარმატებული სტუდენტი, რომელმაც შუალედური გამოცდების პერიოდში 100 ქულიდან 4 საგანში აიღო 96 და 95 ქულა. ეს არის, ანუ ალბათ თითოეული ჩვენი, აი ჩვენი პედაგოგის და ჩვენი სამსახურის შვილი არის იმდენად კარგი ადამიანი არის. გარდა ამისა, არიან კიდევ ოთხნი, რომლებიც მივიღეთ აი სექტემბრის მიღებაზე, ჩვეულებრივ რეჟიმში. მე ვამაყობ იმითი, რომ ისინი ადაპტირებულები არიან თითოეულ სტუდენტებთან. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს განცალკავებული არაფერი, ყველანი ჯგუფებში არიან და წარმატებებს აღწევენ და მე იმედი მაქვს, რომ ისინიც აი ეხლა როცა იქნება მაგათი საფინალო გამოცდა, ასევე წარმატებით დაასრულებენ, მიიღებენ სპეციალობას და კვალიფიკაციას და იმედია, რომ დამსაქმებლები იზრუნებენ, რათა ესეთი ადამიანები ყოველთვის მათ გვერდში, ჩვენ გვერდში იყვნენ და ჩვენს გვერდში უნდა ტრიალებდნენ და უნდა იყვნენ დასაქმებულები. და კიდევ სხვადასხვა დამსაქმებელთან გაქვთ ახლა მოლაპარაკებები ვინმესთან თუ ამ ეტაპზე ჯერ? ამ ეტაპისთვის ჩვენ ჯერ არა გვაქვს, მაგრამ რაც შეეხება ქალბატონ სალომეს, ჩვენ სტუდენტს, მე დარწმუნებული ვარ ეხლა უკვე დაამთავრებს სადღაც მარტის ბოლოს, შემდეგ გაივლის საწარმოო პრაქტიკას და შემდეგ ამისა ჩვენ ყველანაირად ხელს შევუწყობთ, რომ ის დასაქმდეს. დიახ. და ეხლა სულ რამოდენიმე კვირის წინ ის გაგვიბედნიერდა, დაოჯახდა და კიდევ ერთხელ მიულოცავ და წარმატებებს ვუსურვებ. თქვენივე კოლეჯის სტუდენტზე ხო? არა, ის არის ერთ-ერთი ასოციაციის პრეზიდენტი არის და კი ბატონო, ჩვენც ვუსურვებთ ბედნიერებას ამაში. წარმატებას. ძალიან კარგი თქვენ როგორც ჩანს ასევე მეგობრული დამოკიდებულება გაქვთ თქვენ სტუდენტებთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. ვუსურვოთ წარმატება მათ, ვისაც ჯერ არ უსწავლია თქვენთან, მაგრამ სურს სწავლა, ასევე ვუსურვოთ წარმატება თქვენ სტუდენტებს. მე დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ბატონი მამუკა ჯანჯალია, რომელიც გახლავთ განათლების მართვის საინფორმაციო ცენტრის სამსახურის უფროსის მოადგილე, ხო? დიახ. დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ისევ განათლების საკითხებზე.